ხალმები ჩუა დღემშვიდობის. ეს პარასკევია, როგორც წესი უფრო მსუბუქი დღე გქონა პარასკევს, მაგრამ დღეს გვერდს ნამდვილად ვერ აუვლიდით. ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას მსოფლიო მასშტაბით და ეს მოვლენა ირიბად არა და პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენს ქვეყანასთან. საუბრობთ ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებზე. ვიცით რომ უპრეცედენტო რაღაც მოხდა ისტორიაში, როდესაც თითქმის სამი თვით ადრე ერთ-ერთი კანდიდატი ჯო ბაიდენი გამოეთიშა საპრეზიდენტო მარათონს და მისი ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი გახდა ახალი პრეზიდენტობის კანდიდატი და ძალიან საინტერესოა თუ ძალიან თანაბრად მიმდინარეობს ჯერჯერობით რასაც ვაკვირდები კვლევებს თანაბრად მიმდინარეობს ბრძოლა და ნუ 2%-ის თომილებით აქეთ-იქით იხრება ხოლმე ასე ვთქვათ ხალხის მხარდაჭერა. უპრეცედენტო არა მხოლოდ იმიტომ არის რომ კამალა ჰარისი ახლახანს ჩაერთო რბოლაში როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი, არამედ იმიტომ რომ თვითონ კამალა ჰარისის პერსონა არის ძალიან საინტერესო და უპრეცედენტო იმ თვალსაზრისით რომ არის პირველ რიგში ქალი, არის ემიგრანტების შვილი ორივე მხრიდან, მამამისი იამაიკელი ემიგრანტი იყო და დედამისი ინდოელი ემიგრანტი, რომელიც პირველი თაობა არის კამალა ჰარისი ამერიკაში. ორივე ჩამოვიდნენ ამერიკაში სასწავლებლად და ორივე საკმაოდ წარმატებული იყო თავის სფეროში. კამალა ძალიან წარმატებული კარიერა ჰქონდა თავის ახალგაზრდობიდან მოყოლებული. იყო გენერალური პროკურორი, უკან აღარ წავალ ძალიან, მაგრამ იყო კალიფორნიის გენერალური პროკურორი, შემდგომ სენატში მსახურობდა და სენატის შემდეგ უკვე ცდილობდა რომ საპრეზიდენტო კანდიდატი ყოფილიყო, თუმცა საკმარისი მხარდაჭერა ვერ მოიპოვა და გახდა ჯო ბაიდენის running mate-ი, ეგრეთ წოდებული ვიცე-პრეზიდენტი, პოტენციური ვიცე-პრეზიდენტი და გახდა კიდეც ვიცე-პრეზიდენტი, როდესაც ჯო ბაიდენი აირჩიეს პრეზიდენტად. საკმაოდ კონტროვერსული ფიგურა არის ყველაფერთან ერთად თავის კარიერიდან გამომდინარე და ზუსტად ამ თემაზე თუ ვინ არის სინამდვილეში კამალა ჰარისი, რა შანსები აქვს ზოგადად პრეზიდენტობის, შევაფასებთ ასევე დონალდ ტრამპსაც, უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელთანაც წინა გადაცემაში ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა საფრანგეთში მიმდინარე მოვლენებზე. თაზო დათუნაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი, პოლიტიკოსი. მოგესალმებით თაზო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვარო, ძალიან კარგი საუბარი გამოგვივიდა თემაზე წინა გადაცემაში და ეხაც თემაც ისეთია, რომ ძალიან აქტუალურია, ძალიან საინტერესოა, მთელი მსოფლიო გამადებელი შუშის ქვეშ უყურებს ამ მოვლენებს და მინდა რომ ჩვენ მომაყურებელმა მეტი დეტალი შეიტყოს თუ რა ხდება ამერიკაში და რამდენად უპრეცედენტო რაღაცის მომსწრეები ვართ ყველა ერთად. და შევეცადოთ ისი გიჟეები, რაც ილაპარაკეს შალვარამიშვილმა და ზაზა შადრიშვილმა გადავფაროთ როგორმე. მოგესალმებით, სანდრო, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ მადლობა კომპლიმენტისთვის. და ხო, სწორად განხილვა ამ თემის ყოველთვის საინტერესო არის, სამწუხაროდ ამ ქვეყანაში რაღაცა ისტერია მოგვიცვა ბოლო პერიოდში, როდესაც სამწუხაროდ რაღაც სახელმწიფო პროპაგანდა ერთ-ერთ მთავარ მის ინსტრუმენტად გახადა იმას ლაპარაკი, რომ აი ამერიკაში გამოიმარჯვებს თურმე ის გადაწყვეტს ბედს როგორი იქნება საქართველოსადმი დამოკიდებულება, ოღონ ძალიან არაადეკვატურად, რა თქმა უნდა, რა გარკვეულ როლს ეს ყველაფერი თამაშობს საგარეო პოლიტიკაზე, მაგრამ არა იმ მასშტაბში და კონსპირაციულ რაღაცა ზღაპარში, რომელშიც უნდათ რომ აცხოვონ თავისი მაყურებელი პროპაგანდისტულ მედიებს და ამბავია იქ. ბოდი შთაზო, მან თან არასწორად აქვს ეგ პროპაგანდისტული ხაზის არჩეული, იმიტომ რომ საუბრობენ და გულშემატკივრობენ დონალდ ტრამპს, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენს და ისტორიულად ყველამ ვიცით, რომ რესპუბლიკურ პარტიას ბერად უფრო ხისტი და მკაფიო პოლიტიკა აქვს საგარეო პოლიტიკაზე, როცა საუბრობ და ამასთან ერთად თან ახლა ვიცით რამდენიმე კონგრესმენი, რომელიც ერთ-ერთი მეგობარი აქტის წარმდგენი იყო ჯო ვილსონზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში, რომელიც პრეზიდენტ ტრამპის კამპანიის ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა არის და კიდე გუშინ რამდენიმე კონგრესმენმა პირდაპირ უხეირო დიქტატორი უწოდეს ბიზნესმენებს და უკვე ნახეთ რამდენიმე განცხადება, როცა უკვე შერბილებული აქვს ტონი და კამალა ხო შეცვალეს ეგ პროპაგანდისტული ხაზი, მაგრამ ნუ აბსურდი და სრული სისულელია, რაც საუბრობენ. ხო, ეს არის სრული აბსურდი, სრული სისულელე. ზოგადად კი პოლიტიკოსებს მართებს ძალიან ყურადღება ამ ნაწილში, როცა სხვა ქვეყნის პოლიტიკას ვარჩევ დღეს, მე ჩემ დაუძლებით ვილაპარაკებთ ამაზე როგორც რაღაცა საინტერესო ამბავზე, მაგრამ პოლიტიკის დონეზე ჩვენ მოყოლილს აუცილებლად უნდა ისმოდეს, რომ ეს არის ძალიან დაბალი, ძალიან ცუდი ტონი, რასაც აკეთებს ქართული ოცნება, როცა სხვა ქვეყნის, რომ და თქვენს პარტნიორი ქვეყნის პოლიტიკაზე ამ მასშტაბში ლაპარაკობ
ადგილობრივ ეკრანზე და უხსნით აბსოლუტურად ზედაპირულად და შენს მაყურებელს ამ თემით ატყუებ. ეს ძალიან დელიკატური საკითხია, იმიტომ რომ საგარეო პოლიტიკა ვინც არ უნდა გაიმარჯოს, ეს ამერიკელი ხალხის გადაწყვეტია და საქართველოს ხელისუფლებას მოუწევს მასთან ლაპარაკი და პარტნიორობის გაგრძელება. ეგ არის მთავარი და ეს კულტურა იმედია რომ ოდესმე ამ ქვეყანაში იქნება. ეხლა რაც შეეხება კამალა ჰარის, შენ სწორად ახსენე, საკმაოდ კონტროვერსიული ფიგურა არის. ძალიან პესიმისტურად უყურებდი მის კანდიდატურას, მაგრამ გვაჩვენა ვითარების ცვლილებამ, რომელიც მის კანდიდატურის გამოცხადების შემდეგ დადგა, რომ შანსები სერიოზულია და მას შეუძლია რომ ითამაშოს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამერიკის ისტორიაში. პირველი ქალი პრეზიდენტი იყოს, პირველი თაობის ემიგრანტია. ჩვენ ახსენე, მის მშობლები ბარკლის უნივერსიტეტში, კალიფორნიაში ჩავიდნენ იამაიკიდან. მამა არის ეკონომისტი იამაიკელი, დედა არის ბიოლოგი, ძალიან წარმატებული, როგორც წავიკითხე. კი, კერდი სიმსივნის წინააღმდეგ გენეტიკის კვლევაში იყო ჩართული. ბარკლის უნივერსიტეტი ზოგადად ამ მიმართულებით და ასეთ სამეცნიერო კვლევებში არის ძალიან ძლიერი. კამალა ჰარისი არის ნამდვილი კალიფორნიელი. აი იმ ამერიკიდან არის, რომელიც ამერიკაც ჩემთვის მაგალითად ოკლენდში დაბადებული გაზრდა საინტერესო. ოკლენდში დაბადებული გაზრდილი, ეს არის სან-ფრანცისკოს მეზობელი ქალაქი, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი შავი მოსახლეობის მქონე ერთ-ერთი ქალაქი და ბევრი წლის მანძილზე იყო ერთ-ერთი ყველაზე საშიში ქალაქი შეერთებულ შტატებში. ასე ითვლებოდა, არის ძალიან ჭრელი მეტისაჟის ქალაქი არის, როგორც მთელი კალიფორნია. კამალა ჰარისი არის აგრეთვე პირველ რიგში ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ მოხდა უკანასკნელი 20 წლის მანძილზე კალიფორნიელი დემოკრატების მიერ ზოგადად ფედერალური პოლიტიკის ცვლილება შეერთებულ შტატებში და რომ კალიფორნია ძალიან დიდი ზონა აქვს და ვიცით რომ კალიფორნია ლურჯი შტატია, დემოკრატიული შტატია. კალიფორნია ძალიან დიდი ზონა აქვს, იმიტომ რომ უმდიდრესი შტატი არის და კალიფორნია არ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ სილიკონ ვალე არის და ის ტექ გიგანტები, რომელიც დღეს მსოფლიოსთვის უმნიშვნელოვანი სექტორები არიან და ბევრ რამის გავლენას ახდენენ, ყველანი მოდის კალიფორნიიდან და ბოლო 15-20 წლის ამბავი ესეთი არის, რომ აი სწორედ სან-ფრანცისკოდან წამოსული დემოკრატები ქვეყნის მასშტაბით ვაშინგტონში არიან დღეს ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ჯგუფი. ნენსი პელოზი არის აქ გასხდება, ნენსი პელოზი, რომელიც დემოკრატების ხელმძღვანელია, ყველაზე გავლენიანი ფიგურა არის პარტიის შიგნით, ისიც სან-ფრანცისკოდან არის, პასიფიკ ჰილიდან არის და ეს არის რაღაცა ერთი წრე, ერთი ჯგუფი პოლიტიკოსების, რომელიც მოვიდა ვაშინგტონში სათავეში და რა თქმა უნდა ბევრმა ფაქტორმა იმუშავა, იმან რომ კალიფორნია ძალიან დიდარია, იმან რომ სან-ფრანცისკო და ის ტექ გიგანტები, რომლებიც იქ ოპერირებენ, დიდ როლს თამაშობენ ამერიკის შიდა პოლიტიკაში, ზუსტად ისე როგორც ბევრმა სხვა რამეში, ასე რომ საკმაოდ საინტერესო პერსონაჟი. მიუხედავად იმისა, რომ ორივე მშობელი ემიგრანტი ყავს და საკმაოდ ისეთი საშუალო ფენიდან არის და ხშირ შემთხვევაში რაღაც მომენტში მათ ცხოვრების მამა ოჯახიდან წავიდა, დედა, ორი შვილი ცხოვრობდნენ ერთად და ესეთი ბევრი გასაჭირი აქვს. ნანახი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, კამალა ჰარისი არის ამ სან-ფრანცისკოს მაღალი საზოგადოების წარმომადგენელი. ის არის, ოღონდ ეს ყველაფერი თავის დამსახურებს. სხვა შორს აი გარდა და მახასიათებელი. ხო, ამერიკა, ბევრი ამერიკა, ბევრნაირი ამერიკა, ამერიკა ზოგადად არ არის მარტივი ქვეყანა და არა. მაგრამ ეს არის ჩემი აზრით კლასიკური გაგებით ამერიკა, რომ ის არის ემიგრანტის შვილი, თავის მოიპოვა ჰოვარდის უნივერსიტეტში სწავლობდა, მერე სწავლობდა სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტში, მოდიში კალიფორნიაში. სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტში. სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტში და მაგისტრატურაზე დაამთავრა სამართლის ფაკულტეტი და გახდა უკვე გენპროკურორი. კი ბატონო, აი ეგ მიგონა მეთქვა. ეგ არის ამერიკა ბევრნაირი, ამერიკა არის რაღაც old man-ის ამერიკა და არის აი მერიტოკრატიის ამერიკა რა, არის რაღაც ის საიდის ამერიკა, სადაც აი ყველა ის დიდი ოჯახი, რომელიც ვიცით, ხო, კლინტონი, ბუში, კენედი, რომელიც სხვა შორის პირველი ისტორიული არჩევნები რომ არ მონაწილეობენ 42 წელი გავი 42 წლის განმავლობაში, მაგრამ აი როდესაც კენედი, ბუში და კლინტონები არ მონაწილეობენ საპრეზიდენტო კამპანიაში. და ეგ ნათლად აჩვენებს იმას, რომ ხო რა, ამერიკა არის ძველი მდიდარი ადამიანების ქვეყანაც, მათ შორის რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს, წარსული აქვს იმისა, აი ამ რაღაც მდიდარი ოჯახების და მათი გავლენების. ის საიდი ზოგადად ასე არის, ის საიდის პოლიტიკური ისტებლიშმენტი ყოველთვის მოდის საკმაოდ დიდი ოჯახებიდან და ეგრეთ წოდებული ახალი ინგლისი, ნიუ ინგლენდი, ნიუ ინგლენდის ხალხია და ისინი მოდიან საკმაოდ ტრადიციული ოჯახებიდან და მათი კარიერული გზახშირად წინასწარ არის ხოლმე დახაზული. რაც ვერ ვიტყვით კალიფორნიულ ამბავზე, კალიფორნია ბევრად განსხვავდება, კიდევ ერთხელ ვთქვათ რა, ძალიან დიდი მეტისაჟის მხარე არის და შტატია. დაწყებული იყო დიდი შავი მოსახლეობით, აგრეთვე ძალიან დიდი აზიური მოსახლეობით, იაპონური ემიგრაცია არის ძალიან დიდი კალიფორნიის შტატი. მოკლედ, საინტერესო ამბები ხდება და ველური დასავლეთი ამის კარგი გაგებით. ველური დასავლეთი ყველაზე კარგი გაგებით, ხო, და აი ეს რაღაცა
ცოცხალი ამბავია. კალიფორნია არის ისეთი შტატი, რომელიც დღემდე ვიბოლომდე ვიბრირებს, ასე ვთქვა და თავისთავად არ მოუწურია, ხო? აღმოსავლეთში ბევრ შტატს ნახავთ, ბევრ ქალაქს ნახავთ, რომელსაც წარსულში დიდება ქონდა, იგივე მიჩიგანი ავიღოთ, იგივე პეტროვანი ავიღოთ, დეტროიტი ავიღოთ. აი ეს რაღაცა ძველი წარსულში დიდება ინდუსტრიალიზაციის ეპოქის. კალიფორნია არის, რომელიც ამას არ კარგავს, ხო? Golden Rush-დან დაწყებული, აი ამ რაღაცა ოქროს მაძიებლების ამბიდან დაწყებული, შემდეგ ნავთობის მოპოვება და შემდეგ ინდუსტრია და ეხა ტექსფერო, სადაც ხო არ კარგავს აქტუალობას და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლის მატარებელი ადგილია. და ამ კალიფორნიის დამახასიათებელი მერიტოკრატია და გზა გაიავრა ამ ქალმა, რომელმაც თავისი ცოდნით, თავისი ნიჭით, თავისი ძალიან, როგორც მის ბევრი მეგობარი ამბობს, ძალიან ისეთი ყარი და მაგარი ქარიზმით მოახერხა, რომ ერთი ოკლანდელი საშუალო მეცნიერის ოჯახიდან ყოფილიყო ჯერ სან-ფრანცისკოს პროკურორი, შემდეგ ყოფილიყო ჯერ ოკლანდის პროკურორი, შემდეგ სან-ფრანცისკოს პროკურორი და შემდეგ კალიფორნიის დისტრიქტ ეთორნი იყო თავიდან და მერე გახდა ეთორნი ჯენერალ ეთორნი, რასაც ქვია გენერალ პროკურორი კალიფორნიის, რაც წარმოუდგენელი ამბავი იყო ქალისთვის, მეტისი წარმოშობის ქალისთვის. ეს და რა თქვა, რომ პირველ ყველგან სადაც მუშაობდა ეს მაღალ თანამდებობაზე, არჩეულ თანამდებობებზე ყველგან იყო პირველი ან ქალი ან ზუსტად ამ პირველი ხალი იყო, ამ პირველი ფერადკანიანი იყო მის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, მის პოლიტიკურ კარიერაზე, რომელიც შემდეგ 2016 წელს დაიწყო. რაღაცა სულებში საკმაოდ წარუმატებლად. ის კარგი სენატორი იყო, მაგრამ შემდგომ მის პრეზიდენტო კანდიდატურა საკმაოდ ცუდად დამთავრდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე ძალიან ქარიზმატული იყო, ჯო ბაიდენის ტიკეტზე აღმოჩნდა. ძალიან ბევრი შეგვიძლია ვიდაოთ მის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, რომელიც აი რაღაცა უკიდურესი კონსერვატიულიდან უკიდურეს ლიბერალურამდე თამაშობდა. ყველაფერი კეთებია ამ ხალხს თავის პოლიტიკური კარიერის მანძილზე და საინტერესო არის აი ამ სიტყვებიდან. ხო, აუცილებლად პროკურორის ფუნქცია შეერთებულ შტატებში პოლიტიკური ფუნქცია არის. ანუ პროკურორები არიან არჩევითი თანამდებობის პირები და თუ როგორ მოქმედებენ ისინი და როგორ რას აკეთებენ ისინი ცალსახად პოლიტიკური ამბავია. ის მაგალითად აი ჩვენ გაცემამდე რაზეც საუბრობდით, რომ მარიხუანის ლეგალიზაციის საკითხი და იქ განწყვეტლების მიღება ფედერალურ დონეზე, ეს ადამიანი ითხოვდა რეკრეაციული მიზნით მარიხუანის დეკრიმინალიზაციას, ლეგალიზაციას, მაგრამ იყო წინააღმდეგი და საკმაოდ მკაცრად უდგებოდა იმ ადამიანებს, რომლებიც რა ვთქვათ აი ამ ტრაფიკში და ამ საქმით იყვნენ დაკავებული კალიფორნიაში. არ ვიცი, ქონდა გადაწყვეტლებები, რომლებიც იყო ულტრა ლიბერალური ბიზნესთან მიმართებაში, როდესაც კალიფორნიის სან-ფრანცისკოს პროკურორი იყო და იქ თქვა ბევრ როგორ თქვა დაახშირა ეხმარებოდა იგივე აი ამ ტექნოლოგიის გიგანტებს, მაგრამ ამის პარალელურად, როდესაც ვიცე-პრეზიდენტი იყო ან მანამდე სენატორი იყო, ითხოვდა საყოველთაო სახელმწიფო ჯანდაცვას, რაც შეიძლება ჩვენთვის ისე კოშმარულად აღიზღერს, მაგრამ შეერთებულ შტატებში ეს არის რაღაც welfare state ეგრეთწოდებული ასე ძახიან. იგი და ესა წარმოუდგენელი. მე მინდა მაყურებელს ერთი რაღაც აუხსნა, ჩვენ როდესაც საუბრობთ ლიბერალიზმზე და კონსერვატიზმზე, ამერიკული გაგებით აბსოლუტურად პირიქით არის ეს ყველაფერი დატრიალებული. ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ ლიბერალიზმზე საქართველოში, ყველას მემარჯვენე პოზიციების ხალხი ახსენდება და კონსერვატორების შემთხვევაში პირიქით უფრო მარცხნივ გადახრილი და უფრო რაღაცა სხვანაირი ღირებული და დაფუძნებული. ამერიკაში დემოკრატები, რომლებიც ლიბერალებად მოიხსენიებიან, აბსოლუტურად პირიქით არის, უფრო მარცხნივ არიან გადახრილები და უფრო აი საყოველთაო ჯანდაცვაზე საუბრობენ. ნუ ხალხსაც არეული, კი, რამდენიც არეული ამბები სინამდვილეში, იმიტომ რომ ახლა მაგალითად კამალა ჰარის ერთ-ერთი კონტროვერსიული ამბავიც იყო იმაში, რომ ვიცით, რომ კალიფორნიის ციხე რაღაც გარკვეულად გადაჭედილი არის, overcrowd-ი რაც ეხება, ძალიან ბევრი ადამიანია ციხეში და ის ძალიან აქტიურად ადვოკატირებდა იმას, რომ ამნისტია არ მომხდარიყო და მეტიც სიკვდილით დასჯის მომხრეც იყო რაღაც პერიოდი თავის ცხოვრებაში. ამიტომ მისი კონტროვერსიულობა ეს სიტყვის ამბავი არ არის, უბრალოდ რეალურად ამასეთი პოზიციები, რომელსაც ეხლა დღეს რო გითხო აბსოლუტურად სხვა პოზიცია აქვს, მაგრამ ნუ სიტუაციური პოლიტიკის მოყვარულიც არის გარკვეულ წილად, მე ესე. ხო, როგორც რაც შეერთებულ შტატებში ბოლო 40-50 წელი სიტუაციური პოლიტიკაზე არის, კი, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა იდეოლოგიური გაყოფები არსებობს, მაგრამ სიტუაციური პოლიტიკა, იმიტომ რომ ეს ეჭირდება დღეს იმ სოციალურ მუტაციას, რომელიც იქ ხდება და შეუძლებელია რომ ამას გვერდ. მაგრამ ამავდროულად აბორტის უფლებების ძალიან ხმალაუღებელი სამყარო. თქვა რომ ამარჩევნებზე ეს იქნება მისი ერთ-ერთი მთავარი თემა და ნუ აი აქაც ყოველთვის საინტერესო ხოლმე ამ თემებზე ეს ზედაპირულად ლაპარაკი ყოველთვის რთულია, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ უნდა აღვხსნათ ხოლმე ყველა ჯერზე მაყურებელს რატოა ხო ეს საკითხი აქტუალური, ხო? აი
ესე ზედაპირულად ერთიანდა ბიშ გაუგებარია რა რაღაც. კი უნდა უთხრათ მაგალითად ცოტა ხნის წინ რამდენიმე შტატში აიგზალა აბორტი. უბრალოდ დონალდ ტრამპმა უმაღლეს სასამართლოს შეიყვანა 2-3 ისეთი მოსამართლე, რომლებმაც აბსოლუტური რევოლუცია მოახდინეს და ჯოჯოხეთი დაატრიალეს, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ ამ თხოვს ქალთა უფლებების თვალსაზრისით და აი ეს რაღაც ультраконсерваტიული დღის წესრიგი, რომელიც აი ამ სიგიჟეს ქადაგებს უკვე ბევრი წელია, აბსოლუტურად უპასუხისმგებლოა თქვათ შორის, რომ ქალებს არ აქვს არ ჭირდებათ აბორტი უფლება ბევრ შტატში, მათ შორის ინცესტის შემთხვევაში და მათ შორის სამედიცინო მიზნების შემთხვევაში, ანუ სამედიცინო მიზნებისთვის აბორტი აკრძალეს და ეს პრობლემა გახდა ამ შტატებისთვის და შესაბამისად შეერთებულ შტატებს. ამიტომაა რომ კამალა ჰარისი იცავს ამ უფლებას. პარალელურად, რა თქმა უნდა, იქ არის ქალთა ხმები, რომელიც დემოკრატებისთვის ტრადიციული ამორჩეულია და ქალთა ხმებზე იბრძვის. ზოგადად ჭკვიანი პოლიტიკოსი აი შენახსენე ციხეების გადატვირთვის ამბავი და ის რომ სიკვდილის სტაჟის მომხრე იყო და ძალიან კონსერვატიული იყო ამ თვალსაზრისით და ძალიან მკაცრი მიდგომების. აქ ამბავის იყო ჩემი აზრით და თავადაც ახსენა მან ეს ერთხელ თავის ბიოგრაფიაში აქ ნახსენები რომ ყველა მას მოიაზრებდა სან ფრანცისკოელ ლიბერალ ვოუკ რაღაცა ულტრა მემარცხენე პოლიტიკოსად და მას ამ იმიჯთან ბრძოლა მოუწია თავის კარიერის მანძილზე და შესაბამისი ნაბიჯების გადანა. ნაბიჯებიც იყო აი ამ იმიჯთან ბრძოლის ნაწილი და ეს იმიჯი იქნება სხვა შორის მისი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ამ არჩევნებზე. იმიტომ რაც არ უნდა ვთქვათ, ის კულტურული ომი, რასაც ეგრეთ წოდებული კულტურული ომი, რომელიც ამერიკაში ახლა მძვინვარებს, ხო, რომელიც დაიწყო იგივე Black Lives Matter-ის მოძრაობიდან, იგივე LGBTQ თემის უფლებებიდან, ეს არის დღეს ერთ-ერთი საკმაოდ ისეთი რთული, კომპლექსური, მაგრამ უწვავესი კონფლიქტი, რომელიც ამერიკულ საზოგადოებაში არის და ამას კულტურულ ომს ეძახიან, ხო, რაღაცა ის. დაპირისპირება დეკონსტრუქტივიზმსა, ანუ აი ეგრეთ წოდებულ ფრანგულ თეორიას და აი ამ რაღაცა ფრანგული თეორიის მორგებას ამერიკულ რეალობისადმი, ხო, აქ რა იყო სინამდვილეში, რა მოხდა? აიღეს დერიდას, მიშელ ფუკოს და 60-იანელების ფრანგი ფილოსოფოსების ფილოსოფია, რომელიც ამბობდნენ მარტო რაღაცას, რომ უნდა მოხდეს დეკონსტრუქცია აბსოლუტურად ყველა იმ მოვლენის, რომელიც არ მოგწონს ჩვენ საზოგადოებაში, ყველა რაღაც ტრადიციების დეკონსტრუქცია მოხდეს და ახლიდან ავაშენოთ, რომ აი ქალთა უფლებები დაუცვათ, რაღაც ფერადკანიანების უფლებები დაუცვათ, ასე შემდეგ. ამერიკამ ეს ყველაფერი მოარგო. ეს ამბავი 60-იანელების ბოლოს წავიდა ამერიკაში, კალიფორნიაში, კალიფორნიულ კამპუსებზე და იქიდან დაიწყო აი ამ რაღაცა მუტაცია ამ იდეის, რომ ეს ყველაფერი ამერიკაში მოერგო იმ პრობლემას, რაც ამერიკულ საზოგადოებას აქვს და ეგ არის კომუნოტარიზმი, ხო? ამერიკა არ არის რაღაცა ერთიანი ჰომოგენური საზოგადოება, ეს არის კომუნოტარული საზოგადოება, სადაც არსებობენ რაღაცა ისპანიკური community, არსებობს რაღაცა თეთრი, აზიური, ფერატკანიანი, LGBTQ ასე შემდეგ და აი ამ რაღაცა იდეების მორგება დაიწყეს აი ამ კომუნიტებზე, ასე ვთქვათ, აი ამ კომუნებზე, რაღაც გამოიწვია დიდი შოკი კულტურული, ასე ვთქვათ, ტრადიციული ამერიკისთვის, ცენტრალური და აღმოსავლეთ ამერიკისთვის. და აი ამ ომში კამალა ჰარისი არის აი ძალიან ისეთ რადიკალურ მემარცხენე მხარეს და ხშირად ბევრი ასეთი იდეა დაუცვას მათ შორის ვიცე-პრეზიდენტობის დროს და მათ შორის სენატორობის დროს. ამას გამოიყენებენ მის წინააღმდეგ, მათ შორის უნდა ითქვას, რომ აი მაიკ ვენსმა, რომელიც არის რანინგ მეიტი დონალდ ტრამპის, ანუ მისი ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი, მან პალამოღებული კრიტიკოსი. კი, მანამდე მის კრიტიკოსი, მაგრამ ეხა გამოიყენა აი ამ პირდაპირ თავდასხმები, რაც განახორციელა კამალა ჰარისი და იყო ეს, რომ ეს არის ალეგიდური, ეს არის ემიგრანტების შვილი, ის არის ადამიანი, რომელიც იცავდა ძირითადად რაღაცა ფერადკანიანი ადამიანების და LGBTQ თემის უფლებებს და აი ამ ხაზს მის წინააღმდეგ მაქსიმალურად გამოიყენა. ხო, უბრალოდ არ მგონია, რომ ეგ ხაზი, რომელიც გამოიყენა ეხა ტრამპის ვიცე-პრეზიდენტმა, პოტენციალურმა ვიცე-პრეზიდენტმა, იყოს მომგებიანი ტრამპის კამპანიის, იმიტომ რომ ტრამპის კამპანია ფაქტობრივად მსგავსი რიტორიკით მთლიანად გამოიკლებს ფერადკანიანის ხმებს, ამერიკა ხო რისგან შედგება, მარტო თეთრი მოსახლეობა კი არა, პირიქით შეიძლება თქვას, რომ თეთრი მოსახლეობა გარკვეულწილად უმცირესობაში იყოს იმასთან შედარებით, თუ რამდენი ეთნოსის წარმომადგენელი ადამიანი ცხოვრობს ამერიკაში და მსგავსი რიტორიკა და მაგიტოს თვლი ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც თვლი, რომ კამალა ჰარისი სერიოზული შანსი აქვს მოგების არის ის მისი ეს პოზიციები, რომელიც შეიძლება მის წინამდე იყენებს ტრამპი, მაგრამ რამდენად წარმატებული იქნება ეს დრო გაჩვენებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მსგავსი რიტორიკა პირიქით უფრო ტრამპის კამპანიას დააზიანებს. გეთახმები და ზოგადად ეგეც ხო ჩვენთან კიდე ერთი მომდე მივედით რა რაღაცა სიგიჟემდე, რომელსაც პროპაგანდა ჩვენ საზოგადოებას აჯერებს, რომ ტრამპი არის მხოლოდ ისეთი ტრადიციული ოჯახის და რელიგიური ფასეულობების მცველი და ყველას ავიწყდება, რომ მაგალითად რესპუბლიკურ პარტიაში
იგი LGBTQ ლობი არის ბევრად უფრო ძლიერი ვიდრე დემოკრატიულ პარტიაში. ის კონგრესი, რომელზეც ორი წელი საქართველოს პრემიერ-მინისტრები ხელმოღერებულ გუში ძიღჯიღის ცემით ოჯახს და ტრადიციებს იცავენ, ვით რისგან გაუგებარია, ეს კონგრესი, რომელსაც ახლა ბუდაპეშტში ატარებს ხოლმე მაგალითად ორბანი, ახლა მახსოვს ზუსტად სახელად კონსერვატიული რაღაც კონგრესი, თავის დროზე არის დაფუძნებული რესპუბლიკელი LGBT ლობის. ამათ გააკეთეს რეიგანის დროს ეს კონფერენცია და მანამდე ღარიბაშვილი და ყობახიძე გამოდიან დიდი ყელმოღერებით, საინტერესოა იციან თუ არა ამის შესახებ. ესე არ არის ხო რა, მარტივად არ არის ამის იმის თქმა მინდა რომ არ არის რომ რაღაც ერთი პარტია ცდილობს რომ ამ უტრირება მოახდინოს აი ამ თემატიკის, როგორც არის უმცირესობების თემატიკა, ხალხთა უფლების თემატიკა და მეორე პარტია ამაზე მუშაობს. ორივე პარტიაში ეს არის ძალიან ძლავრი და მნიშვნელოვანი საკითხი დემოკრატებშიც და რესპუბლიკელებშიც. გეთახმები იმაში რომ ხო ძნელი იქნება ამ მხოლოდ ამით ფონს გასვლა, აი ამ რაღაც კონსერვატიული დღის წესრიგი ფონს გასვლა. ძნელი ძნელია ლაპარაკი იმაზე რა იმუშავებს და რა არა, იმიტომ რომ აი დასწრეში ახსენე გადაცემის არის ერთი გამოკითხვა, რომელიც აი ბოლო ორი გამოკითხვა, რომელიც აი ამ ამბის მერე მოხდა, ერთი არის PBS-ის გამოკითხვა და NPR-ის და მეორე Reuters-ის და Ipsos-ის. ერთში 46-54-თან არის ტრამპი კამალა ჰარისთან, მეორეში კამალა ჰარისი უსწრებს 44-52-თან. ამიტომ ძალიან ახლოს თამაშობს, ესე იქნება მთელი არჩევნები, რადიკალურ ცვლილებებს არავინ არ ელოდება. თავარია და კამალა ჰარისმა სწორად დაიწყო მისი კამპანია მილოკიდან, რომელიც ერთ-ერთი swing state-ის დედაქალაქი, ეგრეთ წოდებული swing state-ის, ჩვენ ამ ყოველს ამოხსნათ, ამერიკული არჩევნები არის რთული, ეს არ არის მარტივი, როდესაც თქვენ მიდიხართ არჩევნებზე, ხმას არ აძლევთ პრეზიდენტს ამერიკაში, იქ აძლევთ ხმას დიდამომრჩევლებს, grand electors, ეგრეთ წოდებული, შემდეგ ისინი აძლევენ ხმას პრეზიდენტს. მეტი შეგვიძლია ვთქვათ, რომ popular vote ეგ შეგვიძლია მოკლე დაუხსნათ მაყურებელს, რომ შეიძლება ხმების რაოდენობა ამერიკის პრეზიდენტმა პროგრესდონის კანდიდატმა აიღოს უფრო მეტი ვიდრე მეორე, მაგრამ და ვერ გახდეს პრეზიდენტი. ანუ შეიძლება, არ ვიცი, 100 მილიონი ხმა აიღოს ტრამპმა და 90 სიტყვაზე ვამბობ რა, 90 მილიონი აიღოს კამალა ჰარისმა, მაგრამ იმ შტატების მიხედვით, სადაც ყველაზე მეც მოიგებს კამალა ჰარისი, შეიძლება კამალა ჰარისი გახდეს პრეზიდენტი. არის გარკვეული რთული სისტემა არის ინდივიდუალში, მაგრამ მარტივად ესე ჟღერს. მარტივად ეგრეა. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები მთელი ქვეყნის მასშტაბით ირჩევენ 538 დელეგატს, grand electors, რომელიც წყვიტავს ვინ უნდა გადაწყვეტს ვინ გახდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ისინი ხშირად ხმას აძლევენ, რა თქმა უნდა, 99% შემთხვევაში ხმას აძლევენ იმის მიხედვით, თუ რა გადაწყვეტილება მიიღეს popular vote-ზე იმ შტატებმა, მაგრამ შტატის ამომრჩეველი, როდესაც ყოველ სამშაბათობით, აი სამშაბათი არის ძირითადად ნოემბრის პირველი სამშაბათია, როდესაც ისინი მიდიან არჩევნებზე, ხმას არ აძლევენ ტრამპს ან კამალა ჰარისს უბრალოდ, არამედ ხმას აძლევენ მათ grand electors, რომელსაც მათ მაგერად უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. ანუ არა პირდაპირ საყოველთაო არჩევნებია შეერთებულ შტატებში. სამშაბათის თემა მინდა მოკლედ თქვა, აქაც საინტერესო ამბავი არის ჩვენი მაყურებლისთვის. სამშაბათი არის უძველესი ტრადიცია, რომ საპრეზიდენტო არჩევნები გამართულიყო სამშაბათს და ზოგადად მეორე არჩევნები ახლა დაჯგუფებული საპრეზიდენტოსთან, მათ შორის შერიფების და მათ შორის პროკურორების და მათ შორის გუბერნატორების და ასე შემდეგ. სამშაბათი იყო არჩეული იმისთვის, რომ შაბათ-კვირა და განსაკუთრებით კვირა დღე არის ყოფილიყო დაკავებული არჩევნებით, იმიტომ რომ კვირა დღე უმრავლესობა ამერიკელებისთვის იყო ეკლესიაში წასვლის დღე და ამ დღეს გადაადგილება ქალაქ რაიონულ ცენტრში ან მუნიციპალურ ცენტრში ძნელი იყო ხოლმე, არავის არ აწყობდა და ეს ამბავი კიდე ერთი იმის დამადასტურებელია, რომ ამერიკელი ტრადიციები არ აქვს. ამერიკა არის ძალიან ღრმა ქრისტიანული ტრადიციების ქვეყანა, რომელიც დღეს ბევრად უფრო კონსერვატიულად არის ვიდრე მთელი თქვათ დღევანდელი ევროპა ამ ნაწილში და ეს ტრადიცია არ შეუცვლიათ. კვირა დღეს ბევრად უფრო მეტ ამერიკელს ხილავთ ეკლესიებში, ჩემი აზრით, ვიდრე ევროპელს ან თუნდაც. ნამდვილად ეგრე, მე როცა ცხოვრობდი ამერიკაში, ნახევარი ჩემი კლასი, საერთოდ 300 ვიყავით, ნახევარი ჩემი კლასი კვირას ეკლესიაში იყო, რომელიც ჩვენივე კამპუსზე. აი შენი კლასიც იდეალურად აღწევს ამერიკის რეალობას, იმიტომ რომ ნახევარი არის აი ეგეთი ბევრად უფრო კონსერვატორული ფასეულობების, ვიდრე ჩვენ ვართ და ჩვენ გონია და რაღაცა ქართულ კონსერვატორებს გონიათ, რომელიც ინდონეზიაში რაღაცა რუსულ სიგიჟეში ცხოვრობენ. ამიტომ ამერიკა არის ტრადიციების ქვეყანა, ამერიკა არის განახლების ქვეყანა, შესაბამისად ამ ტრადიციებშიც და აი ამ რაღაც განახლების იმიჯშიც ჰარისი ჯდება თავიდან ბოლომდე. ჩემი აზრით არის იდეალური კანდიდატი, რაც შეიძლება და დღევანდელ დემოკრატებს ყოლოდათ და ეს გამოშთა კიდე ხო კონვენციამდე აბსოლუტურად ყველა დიდმა ტენორმა მას მხარი დაუჭირა დემოკრატიული პარტია. და ველოდებით მის running mate-ს ეგრეთ წოდებულს და ძალიან საინტერესო ვისაი, ძალიან ბევრს განსაზღვროს, მაგიტო ახსენე, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია თუ ვინ იქნება კამალა ჰარისის running mate-ი, როგორ ალბათ თანამრბოლელი არის. თანამრბოლელი, ხო, თანამრბოლელი, ვინც კამალა ჰარისის ვიცე-პრეზიდენტი იქნება პრეზიდენტობის შემთხვევაში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ ვისაი
არჩევს ის ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა ვის აირჩევდა ტრამპი და მე ვფიქრობ რომ მას საუკეთესო არჩევანი არ გაუკეთებია საკმაოდ დიდი შეცდომა დაუშვა ჩემი აზრით რა თქმა უნდა გამოჩდება ეს ჩემი აზრით კი გეთახმა საკმაოდ დიდი შეცდომა დაუშვა აი კაი ისეთი რა კაცი რომელიც მას ბოლოს ხება დაუწყო და ეს ცუდად მოიქცა ასე ვთქვა საკმაოდ ისე მლიქნელად მლიქნელურად მოიქცა ასეთი კაცი არის მე კამალა ჰარისის ტიპაში ავირჩევდი ტრამპის ადგილას თავის რბოლელ მეგობრად ასე ვთქვა და კიდე ერთხელ აი ჩვენ ახლა ვისაუბრეთ იმაზე თუ როგორ ახლოს არის რბოლა 40%-იანი სტომილები სხვადასხვა კლუბების მიხედვით და კიდევ ერთხელ ჩვენ რეალობაში რო გადმოვიტანოთ ეს ყველაფერი ყველა ხმას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში არაერთი შემთხვევა ყოფილა როდესაც ერთ ხმას გადაუწყვეტია პრეზიდენტობის ვინაო პრეზიდენტის ვინაობა ამიტომ ისეთ ვითარებაში როგორ ვითარებაში ჩვენი არჩევნები ტარდება მან კიდევ უფრო დიდი უფრო გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თუ რამდენი ადამიანი მოვა არჩევნებზე და მისცემს ხმას პროდასალურ ძალებს მიუხედავად იმისა რომ არჩევნები ვიცით რომ საქართველოში მანიპულაციურად ტარდება ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს რომ უფრო მეტი აქტივობა გმართებს ჩვენ ადამიანებს რომელსაც გვინდა ცვლილება ძალიან დიდი მადლობა რამის თხოვდა ამათ დაგეთახმებოდი თავიდან ბოლომდე ამაზე რომ იქ ყველაზე მნიშვნელოვანია და აი ეს ეგრეთ წოდებული swing state-ები ანუ შტატები რომელსაც არ აქვს ეს რაღაცა წითელი ან ლურჯი კუთვნილება და არ ეკუთვნის ამ პარტიებს და სადაც წლება ხოლმე არჩევნების ბედი ამ ათობით შემთხვევა ყოფილა ამ შტატებში როდესაც ერთხმას მართლა ერთხმას გადაუწყვეტია ბედი თუ ვინ გახდებოდა შეერთებული შტატების პრეზიდენტი როგორც მე-19 საუკუნეში ისე მე-20-ში და ახლაც შეიძლება ასე მოხდეს ამიტომ ყველას უნდა ის მოდეს რომ მათი ხმა არის ძალიან ძვირფასი რამ ერთადერთი რამ 4 წელიწადში ერთხელ რითიც შეუძლიათ გავლენა მოახდინონ სახელმწიფოს და ქვეყნის და მინდა ძალიან მოკლედ ძალიან ცოტად როგორ მინდა შევახსენოთ ჩვენს ფოკუსს რომ საქართველო არ არის გამონაკლი სადაც ერთმა ხმამ გადაწყვიტა არჩევნების შედეგები თუ არ ვწდები ერთ-ერთ მაჟორიტარულ ოლქში თამაზ მეჭიაური გახდა ერთი ხმით მეჭიაური თამაზ მეჭიაური გახდა ერთი ხმით კი ამიტომ არ ყველაფერი ხდება ამ ქვეყანაში იქ რო 10 ხმით მეტი ყოფილი რომ შეიძლება სხვანაირად დამთავრებული იყო რაღაც დაგემშვიდობები თაზო წარმოდგენის რომ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ფაქტმეტრის რუბრიკით დაგებუნდებით და გავაგრძელოთ საუბარი ამერიკის არჩევნებზე და იმ ტყუილებზე რომელიც ვრცელდება მედიაში ამიტომ დაგველოდოთ.